Paralelurat Kakhetchi stikiis shedegebis salikvidatsioed mtavroba fonds khmnis am miznit biujetchi ცვლილებების shedis ris shemdegats fonds 50 milioni lari gadaerizxeba. 2 milion lars ki Kakhetis ramdenime rayonis gamgeobas gamoukopen. ცვლილებების proekti dges kanceleriashi mtavrobis sxdomaze finanstha ministrma zaradgina. Siakhlia isits rom izrdeba Kakhetis ganvitarebis programis dafinanseba. 110 milioni laridan 20 milion stikiit dazaralebulebistvis gaitvalisineben. Ახალი ბიუჯეტის პროექტს პარლამენტში უახლოეს დღეებში შეიტანენ. Ამავე პროექტის მიხედვით ჯანდაცვის სამინისტროს დამატებით 6 მილიონი ლარი გამოეყოფა. Ეს თანხაკი სამსახურის მაძიებელთა აღსარიცხად დაიხარჯება. ფინანსთა მინისტრის გამოსვლის შემდეგ მთავრობის დღევანდელ სხდომაზე დემდილთა ახლად დანიშნულ მინისტრს მოუსმინეს. Დალი ხომერიკმა ის პროგრამა წარადგინა, სადაც იძულებით გადაადგილებულთა საჭიროებებია გაწერილი. Ჭირდება ბიუჯეტში ცვლილება, რათა ეს ღონისძიებები იქნას დაფინანსებული. Ფინანსთა მინისტრს აქ დავალებული შევიდეს პარლამენტში ახალი ბიუჯეტის პროექტით. Სხვილდება კახეთის განვითარების პროგრამა, რომლის ფარგლებში მთლიანი რესურსი იქნება 110 მილიონი ლარი, საიდანაც 20 მილიონი ლარი მოხმარდება სტიქიის შედეგების ლიკვიდაციას. გარდა ამისა, ესდება, ასიგდება კახეთის რამოდენიმე მუნიციპალიტეტს მთლიანად დაახლოებით 2 მილიონი ლარის ოდენობით. Მინდა გითხრათ, რომ ამის შემდეგ დაახლოებით 17 მილიონი ლარი გვრჩება მთავრობის სარეზერვო ფონდში,